თქვენი ძალიან სამყარელები ხართ. ნიკოლოზ, სწავლა რა შვება? მან მაიმუნები ჭამენ ბანანებს. ფეხბურთს დაანებე თან. რატო შენ არ გიყვარს ბანანი? შენ? არა, ფეხბურთი. ეს თამაში. შენ ხო დადიხარ? ხო. აბა დადიხარ კი არა. აბა ხარში წვიმაში არ შეძლებია. და აბა და შენ ყველაზე მეტად ბანანი გიყვარს ეტყობა. სახლშია. აქ ჯიბი აქვს ამას. ბევრი ჯიბი არა. გივარდოს, ხო? ბევრი ჯიბი არა. დებს ხოლმე ხო? ხო. აქ არა. აქ ჯიბი აქვს აქ. აგი აქ ნახატებია და მწვანე. აბა მათ ჩვენე. ხო, აბა ნახატებს მწვანე. ოი, კაი ბიჭი ხარ. დაბადების დღე როდის გქონდა შენ? დიდი ხნის წინ თუ ცოტა ხნის წინ? ბევრი ხნის წინ? ბაღში მოხდა. ერთს ვყვები ხო, მაგრამ ეტყობები ნამდვილად არ გვანან ერთმანეთს. არ გვანან ძალიან.